და ყველას მოგესალმებით ჩემო მეგობრებო და მაყურებლებო. დღეს უნდა ვითამაშოთ კიდე ეს უკვე გამოვიდა მეშვიდე ნაწილი შოთა დარბაზის თამაში. კი, შოთა დარბაზის თამაში მეოთხე ლეველი. და ცოტა გავიარე მე. ცოტა ეხლა საინტერესო სახარი იქნება მეთვისაც და კარგი შტერობა აქვს ეხლა. ვაიმე და მოვკვდი პირველი ჯერზე უკვე მოვკვდი. პირველი ჯერზე უკვე მე მოვკვდი. ეს ძალიან ცუდია. მე სულ ეხლა უნდა მოვიგო, სულ აი იმინა სულ დღეს უნდა მოვიგო, აი ეგრე ბომბარდირო კროკოდილოსავით უნდა ვიყო დღე, ვაიმე. არა, აი ეგრე, ოკეი. ოკეი, ბრო, აი ეს აი მაგარი ხარ იმინა რა შოთ. ვაიმე, ჩიპუტლე. ვახ, ჩემი. ვაიმე, ბიჭო, ვაიმე, ხო არ ხადაობ, ძმა. ხო არ ხადაობ. მოასწრე გაგიჟდება არ და ისდომი და ვინ გითხრა რომ არა მაქვს? ვაიმე, ბიჭო, მეშინია მე. ძალიან მეშინია. ეხლა ბიჭო, აი აბარა, სოსტავ. ელინა მე მომწევს, არ არსებობს. არ მეტყვის ვარ. აბარა. შანსი არა, ბიჭო. ელინა მე გაუყვარს, კაი რა. ო, კაი, რო წვე ახლა შენივი. შენი ჭირინე რა. ეგრე? ოკეი. რა ხდება მამაო? ის ბიჭო რა არის ეს? აქ მართლა რა ხდება მამაო? ვახ, ბიჭო, ვაიმე. აუ, კიდეა ძმა, ეს ვენტილატორები ძმა. მინა შენი მე. კიდე მოვედით აქ, კიდე მოვედით. ვაიმე. მესაყვარერო. ეხლა ვერწმუნ რომ სამოვა. აი ეგრე, აი აბარა, მეგობრებო, ვაიმე. ვაიმე. ვაიმე, აი ეგრე. ჯიგარი ხარ, აბარა, ასოსტავ. всё, წავიდა მეგობრებო, აბარა, დღეს პრაიმში ვართ. დღეს ფორმაში ვართ ჩვენ. აბარა, ბიჭო, აბარა. ვა, იომაიო. აი, რა ძმა, ეხლა. მალე სტრიმის მექნება მე. სტრიმის მექნება, ვაიმე. ეგრე, სახო. რა ხდება მამაო? მალე სტრიმის მექნება, შეიძლება ეხლა იქნება. არ ვიცი და სულ. შენი მე, შენი. ისი ხა უნდა რაც გიწევ. მე ახლა ისი რომ უნდა რაც გიწევ. ვაიმე, ჩემი კაი, ვაიმე. მალე ეგრე შედია, ეგრე. რა ხდება მამაო? ეგრე? ოკეი. ოკეი. ჩიპუტლე. ვაიმე. ვაიმე შენი. ვიტირებ მე, ვიტირებ მართლა. ვაიმე, ჩემო კარგო. შენი მე, შენი. მოკლედ. კაი რა ძმა, რა ხდება აქ, რა შტერობა. რა ხდება მამაო? მამაო კი არა ისა კიდე. ჩიპუტლე. ვაიმე არა, მეგობარო, ხო არ ღადაო. ხო არ ღადაო, მეგობარო. რა კარგი სიმღერაა. Sigma boy. ბრაუსერზე მიქნება სტრიმი. რაზე შანსი არა რა ხდება მამაო? კი, აქ ყველაფერი ხდება, მეგობარო, შენ რა გონია. მიდი ეგრე ძმა, აბარა, ეგრე იხტონავე. როგორ კენგურო. ვაიმე. ვაიმე ბიჭო, ხო არ გადაობ, ხო არ გადაობ. ხო არ გადაობ, ხო არ გადაობ, ხო არ გადაობ, მეგობარო. ვაიმე ეხლა ვარ წამ, აი დრო არა მაქვს მე. აუ, რა, მოყვანე მე. ვაიმე. ვაიმე ძმა, ვაიმე, ვაიმე. აა წავიდა. ვაიმე შენი ბიჭო, დავრეკ. ჩიპუტლე. ვაიმე ეხლა თუ ეხლა მოვკვდები მე, წავშლი ამ თამაშს, არა, აი რობლოქსში წავალ მე. რობლოქსში გადავალ. არა, ჩემი კაი, ვაიმე ძნელია, ძალიან ძნელია, ჩემი კაი. ვაიმე არა რა, აი არა, ვაიმე. ვახ, ჩემი კაი, ვაი, ვაიმე. ვაიმე არა, აი საშიში მომენტია. აუ ეს ახლა აქ რა უნდა გავაკეთო მე? ორ მე ძალიან დიდი ფიქრი მინდა ეხლა. ვახ, ბიჭო, ოკეი. 1 2 3 2 წამ, ერთი მომენტი. უკვე ვემზადები. 1 ვახ, ჩემი კაი. და წავიდა აბა რა სოსტავ. სოსტავ ვაიმე. არა, არა. ვახ, ჩემი კაი, სად გადავრჩი წეხან? ვაიმე ბიჭო, ის ეხლა სად გადავრჩი მე? სად გადავრჩი მე? სად გადავრჩი? მითხარით ეს. ანუ ეხლა 1 აქ მგონი მარტივი იქნება, მაგრამ მომენტები, აი მომენტები. 1 2 და 3 მიდი. აბა რა, სოსტავ კიდე ვენტილატორი ბათუმის გზაზეა ხო იცი რა, თბილისიდან როცა აი თბილისიდან როცა როცა უკვე გახვედი და ბათუმში მიდიხარ, აი ეგეთი ვენტილატორებია რა, იმენა. რაღა და მე ტუნელში როცა შედიხარ. აი ზუსტად ეგეთია რა. ვახ, ბიჭო კიდე ბათუმის შენი მე იცი რა ბიჭო, ჩემი დედა რუფცაი. აუ კაი რა ძმა, ეხლა კიდე ეს ვენტილატორები, კაი რა, გავრეკავ ეხლა რა. გავრეკავ მე. მე ახარ შემიძლია ძმა, ეხლა მართლა რა ბიჭო, გული გამისკდა რა. მე ახარ შემიძლია ბიჭო, უკვე ნერვებზე ვარ, ეხლა წავშლი ამ თამაშს. წავშლი ეხლა მართლა რა. კაი რა, რა უნდა ეხლა ბიჭო. კაი რა ძმა, ეხლა კაი რა ძმა, აი ახარ შემიძლია რა. აი რანაირ უნდა დავხურო ეს თამაში, აი რანაირ უნდა დავხურო ეს თამაში. სულ ერთი და იგივე რამდენი ვიდეო მაქვს გზადებული, სულ მეოთხე ლეველზე ვარ მართლა. აი ნახეთ ეს ვიდეოები, მართლა აი ნახეთ. ფეიკები არ არის. ვაიმე შენი შტერობა რა, შტერობას. ვაიმე გაფიცებ. აი ახარ შემიძლია მე. აი ახარ შემიძლია. ვაიმე 1 2 3 1 აჰა, ოკეი. შენი გავრეკავ, არ ვიცი, აი გავრეკავ მართლა მე. აი რაღა ბიჭო, ეხლა ქაღალდი თუ ეხლა იქნება და იმენ გადახტები იმენ თუ აი რა ხდება მამაო? იდე კაი სკოლა აღარაა ეხლა ბიჭო. ვაიმე არა. არა შენი დედას ვაიმე ბიჭო, ახლა გინებაზე ახლა უნდა გადავიდე. გინებაზე ახლა უნდა გადავიდე მე. გინებაზე. ახარ შემიძლია ბიჭო. აღარ მე შემიძლია იმენა. აი ახარ შემიძლია მართლა. ვაიმე მალე შემოდი ბიჭო. ეს რაღა შენი მე კვადრაკცილის. ვახ, იმენა გინება მინდა. მაგრამ არ მინდა შენი ბავშვები უყურებიან. ვაიმე, არა, ჩემი კაი, ვაიმე. ვაიმე, შენიმე. ცენზურა არა მაქვს. აი, ცენზურა არ ვიცი მართლა. ხო ის ტუნ ტუნ როცა აი ცუდი სიტყვები როცა ამბობენ, აი ცენზურა ამას ქვია. აი არ ვიცი რა, აი მაგრამ აი არ ვიცი რანაირად გავაკეთო. რანაირად მითხარით? შენი აი გადაფრინდა რა იმინა. ვახ, ჩემი კაი. მალე შემოდი ბიჭო, ესე, მალე ბიჭო, მალე სკოლა გედოდება შენ, სკოლა მალე დაიწყება. არა, ჩემი კაი, ვაიმე, არა, ბიჭო, არა, შანსი არა. აუ ბიჭო, კიდე ეს ვენტილატორი რა, ტვინი შევიჭავა. პეპო. შენი მეტი. ფეხებზე ვკიდია რა, ეხლა აი ეგრე უნდა გავაკეთო. არ ხდება მამაო. ვახ, ვაიმე. ვახ, ბიჭო, იქ ჩემი კაი მართლა ეხლა გავრეკავ მე. გავრეკავ, აბა რა ძმაო. მე აქ მე მგონი აი ცოტა წინ მოვკვდი და всё რა. მერე კიდე ეს ვენტილატორები ბათუმის გზატახელი რა. იმენა ბათუმია, აჭარა ძმა. აი მე გადავრჩი მართლა. აი მე აბა რა შანსი არა კაცო. ვახ, ჩემი კაი, ვაიმე მეშინია, აღარ შემიძლია, მეშინია. მეშინია ბიჭო, აღარ შემიძლია. აი ეხლა მოვკვდები მე. აი გავრეკავ მე, აღარ შემიძლია მართლა. ვაიმე ბიჭო, ჩემი კაი. ანუ პროცენტი მაინტერესებდა რამდენი მაქვს და კიდე კაი ზევით არ იყო თუ არა მოვკვდებოდი მე. ბიჭო. ვახ, ბიჭო, აბა რა. ვა, ჩემი კაი, მარე აი, მარტივი მელოდება. ერთი და всё რა გიხვეწები ღმერთო, ერთი და всё, მერე რაც გინდა გააკეთე. უბრალოდ მაყურებლებს მინდა რომ გავაჩვენო, რა ვიცი. ვაიმე, მამაჯან, ეს რაღა, ბიჭო, ეს რაღა, სუკა, ბლა, პიზდეს. ვაიმე, 1 2 3 1 არ წევს სუკა. ვაიმე. აბა რა სოსტაო. ძლივს ბიჭო. შია ხალხო ძალიან გთხოვდედა. შია ხალხო ძალიან გთხოვდედა. ვაიმე ბიჭო, ჩეკპოინტი. ხო არ ხადა. ბიჭო ეს კიდეა რა ძმა, ეხლა მე ვიცი ეხლა რა იყო ძმა, აი მესამე ლეველში ნახეთ. მესამე ლეველში კი არა ბიჭო, აი მეოთხე ლეველში იყო. ანუ ნაწილებში რა, ანუ ჩემ YouTube არხზეა. ეს ძალიან ძნელია რა. თუ ეს ხო? არა ბიჭო, ვაიმე კაია, კაბარა. ესეც მარტივია, ეს გავლილი მაქვს. მაგრამ ეს არა, ეს უკვე რაღაცა სერიოზულია. არ ვიცი, თქვენ ახლა უყურებთ. მე ახლა უყურებ ჩემ ვიდეოს. ვაიმე, არა, ღმერთო, შენ გაფიცებ დედას. რა გაფიცებ დედას, ბიჭო, მეს კი უკვე შტერი ვარ. დედას გიფიცებით? გაფიცებ დედას, მიმინა? აი, ვეხარ, აი, შტერია რა. 1, 2 და 3 ბიჭო, აბარა, შენ აბარა ბიჭო. ვაი, ჩემი კაი. ვა, ბიჭო, ვახ. ვაიმე. აბა. აბარა, ბიჭო, აბარა, ვაიმე. ის მარტივია ეს. და კიდევ ხო? ხო, აბა ქართულ თამაშებში ესო არ იყოს, მინე გაგიჟდება. გავგიჟდებით ბიჭო, აბარა. ვაიმე, ახარ შემიძლია ბიჭო, როდის დართომდება ეს ლეველი? როდის მითხარით რა? როდის დართომდება ეს შტერი ლეველი? შექმენი, რა დაამატე ისინი რა. კაი იყოს, არა, ხომ შემქმენი ახარ. შექმენი. თუ ეხლა უყურებ ამ ვიდეოს, გიხვეწები და რაღაცა თქვი, რაღაცა დამიხმარე, დაწერე კომენტარებში, აღარ შემიძლია ბიჭო. აღარ შემიძლია. ბიჭო, უკვე ზუსტად 1 საათი მაინც იქნება, ზუსტად არა, მაგრამ 36 წუთი. აი 21:00 იყო, რაც დავიწყე. არა, 17 წუთი თამაშო რა, 36 ბიჭო. ვაიმე ბიჭო, იმენა. ანუ მე დავიწყე. ძალიან დებილობა რა იმინა. მაგარი დებილობა. აი ეს რაღა, აი რანაირ უნდა გავიარო მითხარით რა, რანაირ უნდა გავიარო. რანაირ უნდა დავღურო ჯერ ეს, მითხარით, რანაირ უნდა დავღურო. გრძელია იმინა რა, გველისავითა იმინა. მინა გრძელია, ძალიან გრძელია რა ბიჭო, ახლა იმდენი რაღაცეები არ მინახავს, ნერვოზიაციაში, აი უკვე საკმარისია ამდენი. რა არის ბიჭო, რა შექმენია ახლა ეს ვინ გაიჩნდა ბიჭო, იმდენი აუ აბა კარგად მეგობრებო, ნაწილი არ გამოვა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნაწილი ეხლა ამ ნაწილებში უკვე უნდა მერვე ლეველზე ეხლა უნდა მექონდა რა. მაგრამ ეხლა კარგად უნდა დაგიმშვიდობეთ. უკვე 18 წუთია და ეხლა სტრიმის მექნება Brawl Stars-ზე. აბა კარგად მეგობრებო, ყველა მიყვარხართ და კარგად. და ეხლა მალე სტრიმის მექნება და ვითამაშებთ. Brawl Stars, ახალი სკინები, ახალი ბრაულერები, ძალიან ყველა ახალია, ყველაფერი ახალი გამოვიდა. და ყველა დაალაიქე ეს ვიდეო და ყველა შემოწერ ეხლა ჩემ სტრიმზე და ეხლა დავწერ ჩემ პროფილზეც. აბა კარგად ყველა მიყვარხართ ყველა. ჩემი ძმები ხარ და დებიც. აბა კარგად. იუი.